ბარჩის სეირნობისას ახალგაზრდა წყვილმა ცნობიერება დაკარგული 80 წლის ქალბატონი იპოვა და სასწრაფო დახმარება გამოიძახა. პარამედიკოსების მიერ იქვე დიაგნოსტირდა ინსულტი. ერთოკარდიოგრამა გასაანალიზებლად გადმოგცეს თქვენ და ელოდებიან თქვენს დასკვნას. როგორც ხედავთ, არცერთ განხრაში, არცერთ ქიოარას კომპლექსის წინაკბეგბილი არ რეგისტრირდება, ანუ წინაგულების ერთიანი შეკუმშვა არ ხორციელდება. და მის ნაცვლად, წინაგულთა ცალკეული ფიბრილების ასინქრონული ქაოსური შეკუმშვის ამსახველი უწესრიგო ტალღები მოჩანს გულის მთელი ციკლის განმავლობაში. სხვადასხვა არის RRSS ინტერვალები. აქ შედარებით ხანმოკლეა, აქ შედარებით ხანგრძლივი. ბეკვილების არარსებობა, იზოლირებული ხაზის ტალღუნება და არარეგულარული პარკუჭოვანი რითმი მეტყველებს იმას, რომ აქ არის წინაგულთა ციმციმი, მოციმციმე არითმია. თქვენ ასევე ხედავთ, რომ QR-ის კომპლექსები არის გაფართოვებული და მათი ხანგრძლივობა შეესაბამება 4 პატარა კვადრატს, ანუ 160 მილიწამს. გულის სემა გაიშვეთებულია. 15 კვადრატში ხედავთული QR-ის კომპლექსების რიცხვი გამრავლებული 20-ზე, აქ უტოლდება 50 სუჩი. ბრადიკარდია. თქვენ ასევე ხედავთ ჯეი კბილებს. უფრო მკაფიოდ, ვ3 განხრაში, ვ4-ში, ვ5-სა და ვ6-ში. QR-ის კომპლექსებსა და ST სეგმენტებს შორის. ეს ოსფორმის კბილებია და თუ გახსოვთ, ჩვენ მასზე დეტალურად ვისაუბრეთ წინა კლინიკურ შემთხვევებში. ასევე მოჩანს ST სეგმენტისა და კბილების არასპეციფიკური გავრცელებული ცვლილებები. მოციმციმე არითმი შეიძლება დაკავშირებული იყოს ინსულტთან, თუმცა შეიძლება არც იყოს დაკავშირებული. ანუ აქ შეიძლება მოხდა ტვინის არტერიის ემბოლია, ან ერთდროულად იყო კორონარული სისარგებისა და ცერებრული არტერიების ათეროსკლეროზი. გაიშვეთებული პარკუჭოვანი რითმი და ჯეი კბილების რეგისტრაცია მიუთითებს ჰიპოთერმიაზე. საერთოდ ძალიან იშვიათია, რომ ჯეი კბილები ასე მკაფიოდ დარეგისტრირდეს. როგორც წესი, როდესაც არის სხეულის დაქვეითებული ტემპერატურა, კუნთები იწყებს განკალს და ამიტომაც ერთოკარდიოგრამა გამოდის არტეფაქტული. თუმცა აქ სხეულის ტემპერატურა, როგორც ჩანს, იმდენად დაბალი იყო, რომ კუნთების განკალი აღარ განხორციელდა და ჯეი კბილები მკაფიოდ ჩაიწერა. როგორც შემდგომში აღმოჩნდა, ამ ქალბატონის სხეულის ტემპერატურა იყო 25 გრადუსი. რა თქმა უნდა, ვერ გადარჩა. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო წინაგულთა ფიბრილაცია და ჰიპოთერმია.